სუპერლიგის ჩვენების სპონსორია ევროპაბეთი. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. MyVideoG შენი ვიდეო პორტალი. მოგესალმებით პატივსემნო ტელემაყურებლებო, ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა იწყებს საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგის ფინალური სერიის მესამე მატჩის პირდაპირ რეპორტაჟს. ხედავთ გიორგი ოსკეცელიძის თქვენს ეკრანებზე მისი გუნდი და მისი მოწინააღმდეგის გია კაზანჯიანის გუნდი ჯერჯერობით თანაბრად არიან სერიაში 1-1 ანგარიში პირველი თამაშის შემდეგ, რომელიც მოიგო შსს აკადემიამ ოლიმპმა მოახერხა და აიღო სრულფასოვანი რევანში, მეტიც საკმაოდ ისეთ სერიოზული სხვაობით 21 ქულის სხვაობით დაამარცხა თავისი მეტოქე. ბატონი ჯამრეთ ხუხაშვილი და გიორგი პავლიაშვილი იქნებიან ამ რეპორტაჟზე თქვენთან ერთად. ნუ რა თქმა უნდა, გიორგი, სრული შემადგენლობა მივაწოდოთ, მერე ხუთეულებს ამასობაში ანგარიშით გაიხსნა. აკაკი დვალიშვილი, მის შესახებ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ ერთ-ერთი პერსპექტიული ცენტრია და საკმაოდ მოძრავი, კარგი ყორცნები და დაცვაში ზუსტი თამაშით გამოირჩევა. ისე რომ სრული შემადგენლობა ორივე გუნდის. მიხელ ჭიდაშვილი, ეს აკადემია, დეონტა ვონი, რევაზ როგავა, მერაბ ბოქოლიშვილი. არჩიბეკის ორი ქულა ანგარიში გათანაბრდა. ილია ლონდარიძე, ჩად პრევითი, აკაკი ლომოური, ვასილუს კუნასი, ზვიათ ანტაძე, ბეკა ბეკაური, კირკ არჩიბეკი და ბენჟამინ რეიმონდი. რაც შეეხება ოლიმპის შემადგენლობას, გიორგი გულისაბედაშვილი, გოგა ტომარაძე. სამი შეტევა და სამივე შედეგიანი, ხო? ბერიშვილის სამქულიანი, პირველი სამქულიანი და ანგარიში უკვე 5-2-ია. 5-2 ოლიმპის სასარგებლო. დიახ, ოლიმპის შემადგენლობაზე საუბრობდით. გიორგი გულისაბედაშვილი, გოგა ტომარაძე, სტენ სოკი, მიხეილ ბერიშვილი, ტარიელ თავარტკილაძე, ირაკლი მიქელაძე, ნოდარ თენეიშვილი, ლევან პაცაცია, აკაკი დვალიშვილი, არჩიბეკი. ეს უკვე მეოთხე შეტევაა, გიორგი. მეოთხე შეტევა, ანგარიში 4-5-ია, ტაბლოზე შევცვალოთ, ანგარიში 4-5-ია. ტარიელ თავარტკილაძე, ირაკლი მიქელაძე, ნოდარ თენეიშვილი, ლევან პაცაცია, აკაკი დვალიშვილი, შემდეგ დარენ მორი, სტევან მილოშევიჩი და მარტინას ანდრიუ კაიტის. და საინტერესო თამაშია. ესე იგი დვალიშვილი ორი ქულა და უკვე 4-7-ია და ხუთივე იერიში დასრულდა ზუსტით ხორცნით. ძალიან საინტერესო დაიწყო მართლაც თამაში. ყველა შეტევა გუნდებმა გამოიყენეს და ვნახოთ რა იზავს შსს აკადემია. ამ შეტევაში ძალიან კარგი პასი არჩიბეკის ფუეძე და მორიგი ორი ქულა. აქ დეონტა ვონი ძალიან კარგად თამაშობს, კარგი პრესინგი, ენდვანი არ გამოვიდა. პირველი ბურთია მე მგონი, რომელიც არ ჩავარდა, თუმცა საჯარიმო სროლებს განახორციელებს მერაბ ბოქოლიშვილი, ახალგაზრდა კალათბურთელი. პირველი პერსონალური მიიღო აკაკი დვალიშვილმა, რომელმაც ძალიან კარგად დაიწყო თამაში და მატჩის სტარტზევე 4 ქულა აიღო. დვალიშვილი არ იყო წინა თამაშებში. ესე იგი როგორ ჩავთვალოთ, გიორგი, ეს არ გამოყენებულ შეტევა ჩავთვალოთ, მაგრამ მაინც ჯარიმებს ხოისურის. არ ჩავთვალოთ. ესე იგი, დაახლოებით 2 წუთი და 12 წამის განმავლობაში ყველა შეტევა დასრულდა ზუსტით ხორცნით, ან 2 ჯარიმით, ორივე ჩააგდო ბოქოლიშვილი და ყოჩა. ყველას მადლობა უთხრათ, რა თქმა უნდა, ყველა ქების ღირსია. აი ანგარიში ახლა სწორია, 8-7 იგებს აკადემია 1 ქულის სხვაობით. რაც შეეხება მაყურებლებს, დღეს რა თქმა უნდა სასურველი იყო, რომ უფრო მეტი ყოფილიყო. ფინალური სერიის ერთ-ერთი მატჩია, მაგრამ ალბათ ნელ-ნელა შემოგვიერდებიან და მე მინდა ვთქვა, რომ მაყურებელთა შორის რამდენიმე ლეგიონერია, ასე შეიძლება ითქვას, თუ მოედანზე არიან ლეგიონერები, გიორგი, მაყურებელთა შორისაც ყავს ლეგიონერი, ერთ-ერთი მათგანი ზის ჩვენს გვერდით, ეს გახლავთ ნუგზარ შარია, დამსახურებული არტისტი საქართველოს, დამსახურებული მოღვაწე, სხვათა შორის ის არის რამდენიმე ქვეყნის მოქალაქე და ამასთან ისრაელის საპატიო მოქალაქეც. აი ხედავთ ნუგზარ შარიას, ადამიანი, რომელიც 1970 წელს გაექცა იმ რეჟიმს, იმ პერიოდში კარგად მოგეხსენება თუ რა იყო. დღეს იგი ჰოლივუდის ერთ-ერთი, აი კიდევ ერთი ბენჟამინ რეიმონდი მის საპატივცემოთ აი ამ შორეულ ხორცნას იყენებს, ჩააგდო და ჰოლივუდის ერთ-ერთი გამორჩეული რეჟისორია და ადამიანი, რომელმაც ქართული ხელოვნების და ქართული კინოს ალბათ მატიანეში შეიძლება დაიკავა ერთ-ერთი საინტერესო ადგილი. დღეს იგი კიდევ ერთხელ
კიდევ ერთხელ ისე გაოცებული თვალებით მიყურებს რას ნიშნავს ეს საქართველოს დედაქალაქი თბილისი და სპორტ სასახლეა თუ ფლორიდას შტატის ის შესანიშნავი არენა მე მგონი ჩვენზე უკეთესი მაინც არ არის არ დავეთანხმები რომელიც 18000 მაყურებელს იტევს სადაც ის კვირაში ერთხელ კი არა რამდენიმეჯერ ადევნებს თვალყურს აი ასეთი მატჩების მსვლელობას უკვე პროფესიონალი NBA-ს კალათბურთელების მონაწილეობით და წლების განმავლობაში იგი გულშემატკივრობდა ვლადიმერ სტეპანიას და შემდეგ უკვე გადაერთო ზაზა ფაჩულიასა და თორნიკე შენგელიაზე. ელოდებოდა, რა თქმა უნდა, ვიქტორ სანიკიძეს, ელოდებოდა გიორგი შერმადინსაც, იგი შეხვდა ჩვენ ლას-ვეგასში, როცა ვიყავით ჩასულები. მოკლედ, ერთი დიდი გულშემატკივარი ყავს ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ფლორიდას შტატში. ამასობაში განევიბრებული კალათბურთელები, რომლებიც მართლაც გამოირჩევიან ზუსტი თამაშით გესმით ესე იგი ეს აპლოდისმენტები რომელიც არ წყდება 22 ქულა ჩააგდეს მეტოქეებმა 4 წუთში ეს კარგი შედეგია გიორგი მე მგონი ჩინებული დასაწყისია რა ძალიან კარგი და მე მგონი ძალიან მაღალი შედეგიც ძალიან კარგი პასი დეონტავონის და რეიმონდის მორიგი 2 ქულა გახსნილი კალათბურთი წავიდა პირველივე წუთებში, რასაც ალბათ ბევრი არ ელოდა, რადგან ფინალური თამაშია და უფრო ჩაკეტილი მატჩი უნდა ყოფილიყო, ასე იყო წინაური შეხვედრა, განსაკუთრებით პირველ შეხვედრაში, როცა ქულა-ქულაში მიდიოდა, თამაში ახლაც ასეა, თუმცა გაცილებით მეც აგროვებენ კალათბურთელები, რაც რა თქმა უნდა კარგია ნეიტრალური გულშემატკივრისთვის და ზოგადად ნებისმიერი გულშემატკივრისთვის. ეს ბურთი აქ არ ითვლება. ჯად პრუეტია თქვენს ეკრანებზე, მე-13 ნომერი რა შეიძლება ითქვას, ყველა ძალიან ბევრმა კალათბურთელმა შეძლო უკვე ქულების მოპოვება, ხშირია შემთხვევები, როცა ნახევარ პერიოდში ზოგჯერ გუნდს ქულაც არ აქვს ხოლმე და ახლა უკვე ორივე გუნდს 12 ქულა აქვს, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კარგი შედეგია. ერთ-ერთია სერიაში ანგარიში და მოგეხსენებათ, რომ სერია გრძელდება 3 მოგებამდე. და დღევანდელი მატჩის მოგებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. დეონტავონი კარგად თამაშობს, ბურთი არ ვარდება და როგორც იქნა დაცვაშიც კარგად ითამაშა ოლიმპმა, გადავიდა სოკის შეტევაზე დვალიშვილი, რომელმაც კარგად დაიწყო მატჩი, კარგად გათამაშდა ბურთი ფაცაციამ არ ესროლა. დარჩა ოლიმპს ბურთი, თუმცა იქ ალბათ მაინც სროლა ჯობდა ლევან ფაცაციამ ვერ ითამაშა, არ წაუვიდა პირველი თამაში სერიის, დიდწილად აი ამან განაპირობა ის რომ ოლიმპმა წააგო ის შეხვედრა, თუმცა უკვე მეორე შეხვედრაში ძალიან კარგად ითამაშა ფაცაციამ გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა და შედეგმა არ დააყოვნა ოლიმპმა გაათანაბრა სერიაში ანგარიში. ტრადიციულად, როდესაც კალათბურთელი მიიღებს მეორე პერსონალს, მაშინვე ჯდება სკამზე. ამ ტრადიციას არც ახლოუვალა და გრძელმა ეს მიხელ ბერიშვილის მეორე სამქულიანია რა. 6 ქულა აქვს. 2-დან 2 სამქულიანი ჩააგდო, უბრალოდ ერთი შეტევა ვერ გამოიყენა ეს ორქულიანი იყო. შედეგი 15-12-ია სამქულას იგებს ოლიმპია ან 12-15 როგორც უნდა ეწეროს ტაბლოზე მასპინძელი დღევანდელ მატჩი აკადემია ბოქოლიშვილი საშუალოდან ძალიან სწორი მოძრაობა არჩიბეკმა ითამაშა ძალიან აქტიურად მაგრამ უფრო აქტიურები აღმოჩნდნენ ოლიმპის გუნდის წევრები და აქედან ანდრიუ გაიტისი სამი ქულა ზე გიორგი მინდოდა იმის თქმა რომ მარტინას ანდრიუ გაიტისი ახლა შემოვიდა შეცვლაზე და თითქმის ყველა თამაში შემოდის თუ არა ბურთს არ შეხებია ხოლმე რამდენიმეჯერ სამქულიანი ესროლა და ჩააგდო სხვა დროს ჩვენ ვამბობთ წვრთნელები და ჩვენთან ერთად ჩვენი კოლეგა სპეციალისტები რომ ჯერ ბურთის გემო არ უგზნია რა დროს სროლაო ანდრიუ გაიტის ეს არ ეხება და არც ეს ეხება ეხლა ითხოვენ არასპორტული მისცა მაკა კუპატაძე საჯების შესახებ არაფერი გითხრამს არა და მე მგონი შევახსენოთ რომ აქ არის ზაზა მაჩალაძე მაკა კუპატაძე ჩვენთვის მათი დასახელება არ არის ძნელია თუ არ ვიცით რომელი ბერიშვილია და მაშინ უნდა შევხედოთ რა შეცდომი წერია ჩვენ ოკფში დავით ბერეკაშვილია მიწდებული სავარაუდოდ დავით ბერიშვილი უნდა იყოს სავარაუდოდ დავით ბერიშვილი თუმცა რა მნიშვნელობა გიცინი ერთმანეთს ისე წააგავან რომ გინდა ერთი ახსენა გინდა მეორე ორივე შესანიშნავი პიროვნება კარგი კალათბურთელები იყვნენ წვრთნელები არიან დღეს სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში და საჯობენ ჩინებულათაც კარგი პასი ჩანაფიქრი იყო კარგი არჩიბეკის მისამართით ეს ბენჟამენი 44 ნომერი ანგარიში 13-18 ოლიმპი იგებს 5 ქულას
და სწორედ ისინი უტევენ. როგავა მე-6 ნომერი როგავა ბოქოლიშვილის ნაცვლად. როგავა რომელიც შორიდან კარგად ისვრის, ისე როგორც ბოქოლიშვილი, მაგრამ ვინ არის ისვრის კარგად, გიორგი? ვიზე ვთქვა? ვინც არიან მოედანზე ყველა მსროლელია. კი, ყველა ძალიან კარგი მსროლელია, მართლაც და განსაკუთრებით დღეს ესვრიან ეს გალაბურთელები შესანიშნავად. ანდრიუკა მილოშევიჩი იყო ბურთი, ძალიან კარგი კომბინაცია და ფაცაციას მორიგი ქულა, ორსულიანი კომბინაცია, ფაცაცია მილოშევიჩის პასი და ფაცაციას აღარ გაჭირვებია იქ მორიგი ქულის აღება, 7 ქულით გადის ოლიმპიცინ, ყველაზე დიდი უპირატესობა, პატარა ისეთ ცვლილებას შევნიშნე აკადემიის სათამაშო ტაქტიკაში, კირკ არჩიბეკი აღარ შედის სამწამიანში, პირველ თამაში ძალიან არ დაუჩაგრავს, მაგრამ აშკარად აჯობა მილოშევიჩ დეონტაბონის ორი ქულა მილოშევიჩმა არჩიბეკს სამწამიან ზონაში 7 დაფარება მიითვალა სტევან მილოშევიჩმა და გაუჭირდა კირკ არჩიბეკს ცენტრის პოზიციაზე. დღეს უკვე საშუალო მანძილებიდან უფრო მეცესვის, კარგი დაცვა ვონი ბურთით და ორი ქულა ძალიან კარგია ეს გალაბურთელიც. ერთ-ერთი ლიდერია თავისი გუნდის. 3 ქულამდე შემცირდა ეს რამდენიმე წამში 7 ქულიანი სხვაობა. საოცარი ნახტომი აქვს დეონტავონს. 2 წუთი და 14 წამი პირველი პერიოდის დამთავრებამდე. კიდევ ერთი 3 ქულიანი. მესამე 3 ქულიანი. მესამე 3 ქულიანი არა და გვახსოვს ერთ-ერთ თამაში, როდესაც მიხეილ ბერიშვილის პირველ ტაიმში საერთოდ არ წავიდა თხორცემი, მაგრამ მეორე ტაიმში რადიკალურად გამოასწორა. აი ახლა 3 ქულიანი ჩააგდო 9 ქულა 8 წუთში. ეს შესანიშნავი შედეგია. არ დაგვავიდეს რომ ფინალური მატჩის სერიაა, ეს არ არის ამხანაგური შეხვედრა, ეს არ არის წინა შესარჩევი, თუმცა მე იმასაც ვიტყვი, რომ მე მგონი ამასაც არ აქვს მნიშვნელობა, ბერიშვილის და მისი ყველა კოლეგა, ყველა თამაში თანაბრად ფიქრობს იმაზე, რომ მაქსიმალურად გაიმეტოს ყველაფერი, რაც კი მას შეუძლია თამაშისათვის. საშუალოდან საკმაოდ სწორი გადაწყვეტილება მიიღო არჩიბეკმა, მაგრამ არასწორი რეაქცია აღმოჩნდა ბურთისა და იმიტომ არ ჩაეშვა ახლა ბერიშვილი. მილოშევიჩი, აი ნახოთ, კარგი საინტერესო დუელია მილოშევიჩი. ეს იყო გადაგდებული ბურთი, რომელიც ვარდება ხოლმე, მაგრამ ამჯერად არ ჩავარდა. 17-23 ჯარიმა თავდასხმაში. ეს 51 ნომერმა მიიღო არჩიბეკმა, რომელმაც მოძრავი ბლოკი დააყენა. მაგა გუბათაძემ სწორედ ეს ანიშნა 51 ნომერი, ჯერ 4-იანი მე 1 და რა თქმა უნდა, მარკმედების კოეფიციენტმა 2 თიკლო არჩიბეკის. შევახსენოთ ტელემაყურებლებს, რომ თავდასხმაში მიღებული ჯარიმის დროს 2 ქულა გაგდება მარკმედების კოეფიციენტში. ძალიან საინტერესო დუელი იყო ახლა, რომელიც როგავას გამარჯვებით დასრულდა. 2-6 ნომერი ძალიან სწრაფად მიიწევდნენ. აქეთ შესესეს პარისკენ და აქვე სამაგიერო გადაუხადა სოკმა და ჯარიმა სასროლი. ალბათ სასროლი. ნახოთ, ცოტა ისეთი სათრო ნაბიჯი ქონდა. არა. გვერდიდან. არა და წამის მიათედი და მაშინვე ორქულიანი 2 ორცდა დაინიშნებოდა. წავიდა ამასობაში ბოლო წუთი პირველი პერიოდის, ისე საინტერესო წარიმართა მატჩი, რომ ეს 10 წუთის გასვლა მე პირადად არც მიგრძნია. მიშა ბერიშვილი ბურთით, რომელმაც ძალიან მაგრა დაიწყო დღევანდელი შეხვედრა და ასევე საუკეთესო იყო ის თავისი გუნდის შემადგენლობაში ამ სერიის პირველ მატჩში. ფაცაცია აქ დაუფარა დეონტაბონმა, არჩიბეკმა წამოიღო ბურთი, ეს მის საქმე არაა, გადააწოდა ვონს, კარგად გათამაშდა როგავა სამიანიდან, არ ვარდება ეს ბურთი, პრუეტი ხსნის დაასწრო იქ ფაცაციას და აღარ იჩქარებს აქ, რა თქმა უნდა, ვონი დააწყნარა თავისი გუნდელები და ანიშნებს თუ რა კომბინაცია უნდა გაათამაშონ. ამასობაში დარენ მური შემოვიდა ოლიმპის შემადგენლობაში 22 ნომერი არჩიბეკი. აქ როგორც წესი დღევანდელ შეხვედრაში ის ამოწეულია პერიმეტრზე და სამწამიანი ზონის გარეთ, აქ კარგი კომბინაცია სროლაა უკვე საჭირო. ეს სროლა რთული პოზიციიდან რეიმონდმა არ ჩავარდა ეს ბურთი და მილოშევიჩი ხსნის. წამოვიდა ოლიმპი უკვე შეტევაზე მური და ჩააგდო ეს ბურთი. ძალიან კარგად ითამაშა. ისე გიორგი, ეს იყო გაუმართლებელი შეტევა. დარჩენილი იყო 14 წამი. აი ასე დროს და აი ბოლო წამზე ჩაუგდეს ბურთი. ეხლა რა თქმა უნდა, მწვრთნელი შეიძლება თავი შეიკავოს, მაგრამ გულის სიღრმეში მაინც უკმაყოფილოა. იმიტომ რომ 14 წამი როცაა დარჩენილი, შენ არ აქვს შეტევის უფლება. მithumetes რომ შედიხარ სამწამიანში, თანმორჩილი გალაბურთელი ძალიან სწრაფად, მაგრამ შენ რომ ჩააგდო,
უტოებს შანსს მედოგეს. ეხლა რეკლამა გვიახლოვდება. მადლობა ევროპაბეტს და ვიხილოთ მათი რეკლამა. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, გეტყვით რომ საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგის საინფორმაციო რომ ხარდამჭერები არიან ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა, ასევე საინფორმაციო სააგენტო Worldsport-ი, სუპერლიგის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-ი. თბილისის სპორტის სასახლეში ჩატარებული სუპერლიგის მატჩების ტრანსლაციას გთავაზობს აფხაზეთის ხმა. სუპერლიგის ოფიციალურ ვებგვერდზე შეგიძლიათ თვალი მიადევნოთ მატჩების ტექსტურ რეპორტაჟებს. სულ მალე დაიწყება მეორე პერიოდი ამ ძალიან საინტერესო მატჩისა. მისი პირველი პერიოდი ოლიმპმა მოახერხა და მოიგო 6-25-19. ნახოთ რა იქნება მეორე 10 წუთეულში. ვასილის კუნასიც გამოჩნდა ჟსს აკადემიის შემადგენლობაში, რომელსაც აქვს ბურთი და მის წინააღმდეგ 22 ნომერი ასევე დარენ მური. სულ რამდენიმე წამი გავიდა მეორე პერიოდის დაწყებიდან. ცოტა უცნაური ერიში იყო, უცნაური ერიში. ჩანდა აქედან რომ ფაქტიურად სწორი გადაწყვეტილების მიღება ძალიან გაჭირდებოდა და ესეც მოხდა, თუმცა ბურთი არ დაუკარგავს აკადემიას. მოხდა ცვლილება. აი ხედავთ ახლა გულშემატკივრებს, ფანებს, რომლებიც მართლაც გამოირჩევიან იმით, რომ თავიდან ბოლომდე რა ანგარიშიც არ უნდა ეწეროს ტაბლოზე, რა სხვაობაც არ უნდა იყოს, მაქსიმალურად ხარჯავენ ენერგიას. შეიძლება ითქვას, თუ კალათბურთელები მოედანზე ღვრიან, ისინი ტრიბუნაზე ღვრიან ოფლს. და მერე უკვე მეორე დღეს ამ ოფლის გაწმენდა, ოფლიდან ტრიბუნების გაწმენდა ხდება სპორტის სასახლის თანამშრომლების მიერ. სპორტის სასახლის ხელმძღვანელობას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გიორგი. ჩვენი, რა თქმა უნდა, კომენტატორები, ჟურნალისტების, სპეციალისტები და თავად კალათბურთელების სახელით, რომ თითქმის ყველა თამაშს მაქსიმალურად მომზადებული ხდება და სასიამოვნოა, იცი? აი ამ სიტუაციაში და ამ ატმოსფეროში ჯდომა და საუბარი კალათბურთის შესახებ. მით უმეტეს რომ მატჩი ძალიან საინტერესოა. დაძაბულიცაა მიუხედავად 7 ქულიანი სხვაობისა. ხდება ცვლილება მოედანზე პაცაციას ნაცვლად თენეიშვილი შემოყავს. გია კაზანჯიანი, რომელიც უკვე გამოსtildeულ მცველთა შორის მოიაზრება და გიორგი კეცელიდისი საბერძნეთის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი, როგორც მითხრეს ყოველ შემთხვევაში საქართველოში გამოსtildeულ სპეციალისტთა შორის ასე მოიხსენიება. ჩინებული შესანიშნავი მოძრაობა. მარჯვენა კრუგი. ანგარიში 21-26-ია. თენეიშვილი, იქ მილოშევიც, არჩიბეკი საგულდაგულოდ მეთვალყურეობს და და მახსენდება ერთ-ერთი სტატია 22 წლის წინ გააჩერეთ. ეხლა შეიძლება დაიწეროს ეს სტატია, გააჩერეთ ვერიშვილი, მაგრამ თუ წაუვიდა ძალიან ძნელია. ეს უკვე მეოთხე სამქულიანი და აქვე არჩიბეკის 2 ქულა 23-29. რამდენი ქულა? 12 ქულა პაცაციას ანგარიზე, როცა გასულია 12 წუთზე ნაკლები. წინვალეთ თამაშობს მართლაც ბერიშვილი 4-დან 4 სამქულიანი 100%-იანი შედეგით ესვრის, აქ სტრაფშეტევაზე გადავიდა აკადემია. მე პაცაციას ანგარიზე ვთქვი რა. ბერიშვილის ანგარიზე, თუმცა პაცაციასაც უსურებ და არაერთხელ გვინახავს პაცაციას სწორედ ამ პოზიციიდან სამქულიანები ჩამდგება. პაცაცია მეორეა დავის გუნდში 7 ქულაა მის ანგარიშზე. აქ
საჯარიმოებს შეასრულებს თუ არა? არა, როგორც ჩანს. კი, სასროლი ჯარიმებია 22 ნომერი კუნასი შეასრულებს ორ საჯარიმოს. 29-23 ანგარიში 6 ქულას იგებს ოლიმპი. ძალიან ბევრი რამე იქნება ყველაფერზე აბსოლუტურად დამოკიდებული, მათ შორის საჯარიმოს როლებზეც, ვისაც გახსოვთ პირველ შეხვედრაში ამ გუნდებს შორის საჯარიმოებმა დაღუპა, პირდაპირ შეიძლება ითქვას ოლიმპი, რომლის ვერც ერთმა კალათბურთელმა ვერ გამოიყენა 2-დან 2 საჯარიმო და ძალიან ბევრი ქულა დაკარგეს ამ კომპონენტის კარგად ვერ შესრულების გამო. 4 ქულამდე შემცირდა ანგარიში სხვაობა 29-25. ყველაფერი წინ არის ბუნებრივია ამ შეხვედრაში. ბერიშვილი იწყებს თავისი გუნდის შეტევას, დაუტოვა დარენ მურს. ორი 22 ნომრის ორთაბრძოლა, მილოშევიჩს დაუკიდეს ამ წამიანში, კარგ პასს აკეთებდა, თუმცა ასევე კარგი დაცვა ითამაშა აკადემიამ და გადავიდა სწრაფ შეტევაზე. კუნასი კარგი პასი, მაგრამ რეიმონდმა ვერ დაიმორჩილა ბურთი, ვონი ესვრის და ვერ აგდებს. თუმცა შეტევა მეორე შეტევის შანსი დაიბრუნა აკადემიამ. სამქულიანებში აშკარად ჯაბნიან ოლიმპის კალათბურთელები. შსს აკადემია ისეთი მაღალი პროცენტით ვერ ესვრის დღეს. ისე ვონი ლონდარიძეც გამოჩნდა ამასობაში. კუნასი დარენ მური მის წინააღმდეგ, არჩიბეკი შეიწია სამწამიანში ორმაგი დაცვა მის წინააღმდეგ და ენდვანი ძალიან კარგად ითამაშა კი არჩიბეკმა. მილოშევიჩი და ბერიშვილი იყვნენ მის წინააღმდეგ, მაგრამ ორივე საჯობა კირკარჩიბეკმა და ენდვანით მოათავსა ერბურთი კალათში. აქ რა ხდება? უსიამოვნო ეპიზოდი. არ არის საჭირო მსგავსი შეხლა შემოხლა, რა თქმა უნდა. თუმცა ეს ფინალია, ემოციებმა შეიძლება იჭარბოს, ასე ვთქვათ. უნდა დაწყნარდნენ კალათბურთელები და გააგრძელდეს ეს ლამაზი შეხვედრა. არაფრით არ შეიძლება რომ ესეთი კარგი თამაში ესეთმა უსიამოვნო ინციდენტებმა გააფუჭოს. მაგრამ და ამის გარეშეც არ ხდება ხოლმე. როცა არის დაძაბული, როცა არის ფინალური მატჩის სერია, თუმცა მე მგონი ასეთი გაწევ-გამოწევა ერთმანეთზე შერჩევითი შეხვედრების დროსაც ყოფილა, მაგრამ განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ემოცია უკვე აპოგეას აღწევს და დაძაბულობა აღწევს მართლაც უმაღლეს წერტილს, აი ასე წონასწორობის დაკარგვის შანსი უფრო მეტია ასეთ მატჩებში. აი ბოლოს რა გადაწყვეტილება მიიღეს საჯებამ, მე რატომღაც ვერ მივადევნე თვალი და მე მგონი ტექნიკურები დაარიგა ზაზა მაჩალაძემ. მოდი ერთი იმაზეც ვისაუბროთ, რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის არბიტრები მართლაც გამოცდილები და მართლაც უკვე დობით აღჭურვილი მსაჯები არიან. ძალიან იშვიათად რომ რომელიმე თამაშის შემდეგ ჩვენ მოვისმინოთ წვრთნელის განრისხება, რასაც ადრე თითქმის ყოველდღე ქონდა ადგილი, რომ აი მსაჯებმა დაუშვეს შეცდომები, რომ მსაჯების სასტვენებმა გავლენა იქონიეს თამაშზე, პირიქით წაგებული გუნდის თველი გამოდის და მსაჯს მადლობას უხდის. ასეთი მომენტები ძალიან ხშირად გვაქვს და ვერთმა ქნას რომ დღევანდელი დღეც არ იყოს გამონაკლის. აქ ახლა ტექნიკურებით გაცვალეს და ბოლოს ჯარიმა ასრულინეს. სწორი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. ახლა მსაჯები არასრულ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ. 28-29 ერთ გოლამდე დავიდა ანგარიში სხვაობა და ვთქვათ ისიც, გიორგი, ისიც ვთქვათ, რომ თითოეული მსაჯი უკვე ევროპაშიც, აი როგორც ბერიშვილი მიუხედავად იმისა, რომ ახალბედა საერთაშორისო კატეგორიის არბიტრია, კუპატაძე, მაჩალაძე ევროპაში და ბერეკაშვილის, რომელიც არ არის ამ თამაში, მაგრამ მაინც არ დავივიწყოთ, უკვე ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალებად მიიჩნევენ. სწორედ ამიტომაა, რომ ესეთი მნიშვნელოვანი რანგის შეჯიბრებებში ძალიან ხშირად იწვევენ. ამასთან კომისარი გახლავთ როლანდ ხომერიკი, ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი კალათბურთში, მსაჯობაში, მწვრთნელობაში, იგი იყო ნაკრების თველიც, იგი იყო კლუბის თველიც, იყო სხვადასხვა საკუთრივი გუნდების თავკაციც, საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი პირველი შემქმნელი და მოკლედ ადამიანი, რომელიც არ იღლება და ყოჩახ როლანდ ხომერიკი და აი ამ შესანიშნავი გადაცემის ავტორი. შემდეგ უკვე მილოშევიჩმა გადაიყვანა ეს გადაცემა ორ ქულაში 28-31 სამი ქულა სხვაობა, რამ кайხანია ხუთეულების შესახებ არაფერი გითქვამს. ლონდარიძის ძალიან კარგი მოძრაობა, მაგრამ შედეგმა დაახანა და ბოლოს დაიკარგა ბურთი. ლონდარიძე, არჩიბეკი, კუნი და აქეთ ვინ არის?
რეიმონდი, ბენჟამენ რეიმონდი. ლეგონდარიძე სრულიად შემთხვევით მოხდა თვალში. ნუ არაფერი აქ ჯარიმა არ არის, უბრალოდ თამაში დროებით შეჭერდა, მაგრამ მაინც დაჯარიმდა. მეცხრე ნომერი. მეცხრე ნომერი. ამასობაში თავად ლონდარიძე დაჯარიმებულა. აკადემიას 4 გუნდური შენიშვნა აქვს. მოხდა მთელი რიგი სრულებები, ლონდარიძე სტოეს მოედანს, ბენჯამინ რეიმონდი მასთან ერთად შემოვიდა მე-13 ნომერი და შემოვიდა ბოქოლიშვილი, ხო? დაბრუნდა უბრალოდ. და ასევე ჩატპრევითი დაბრუნდა მოედანზე. რაც შეეხება აკადემიის ხუთეულს, ჩვენ უკვე ვთქვით, ჩინებული პასი, შესანიშნავი პასი. და კინაღამ არასპორტული ჯარიმაც დაფიქსირდა. დიახ, ჩვენ აკადემიის შემადგენლობაზე ვსაუბრობთ. კუნასი, რომელიც მესამე პერსონალს იღებს, არჩიბეკი, ახლახან შემოსული პრევითი, შემდეგ ბოქოლიშვილი და დეონტა ვონი. აი ასეთი ხუთეული ყავს კეცელიდის, რომლის ასისტენტები ყოველთვის მზად არიან, რომ მხარს შემოუდგენ თავის თავკაცს, უფროსწლს. ეს გახლავთ არჩილ ჟღენტი, ეს გახლავთ გიორგი ნიკოლაძე. დიახ, ჩვენი გიორგი, რომელსაც სულ ახლახან ჩვენ მიულოცეთ ასაკობრივ შეჯიბრებაში საქართველოს ჩემპიონატში ასაკობრივ გუნდებს შორის წარმატება, პირველი ადგილი დაიკავა მისმა გუნდმა. ჩვენ ნიკოლაძეზე ვსაუბრობ და მე მგონი ყველამ კარგად იცეს და იქვე არის დავით არჩვაძეც, რომელიც ეხმარება აი ამ გუნდის ხელმძღვანელობას. რაც შეეხება გია კაზანჯიას, მისი თანაშემწეები თემურ აბულაძე, შემდეგ ასევე ჯაკობოვი და ყველას მადლობა, ვისი ხელმძღვანელობით გუნდმა შეძლო ფინალში გასვლა. აი ამ გადამწყვეტ მატჩში მონაწილეობის მიღება და ანგარიში 30-22-ია. ის რაც გვინდა ყველას, ხო, გულშემატკივრებს, რომ დიდხანს გაგრძელდეს ეს საფინალო სერია მატჩების, ხუთივე შეხვედრა ჩატარდეს, თუ ეს მოხდება, კარგი იქნება და იყოს საინტერესო და ზუსტი ხორცნებიანი, ამასთან მახვილგუნური კომბინაციებით სავსე შეტევა და თამაში. გავიდა ნახევარ პერიოდზე მეტი მეორე და იმ შაკ ბერიშვილის როლა ამჯერად არ ჩავარდა, თუმცა სტატისტიკა არ გაუფრთხდება ეჭვმაქ, იმიტომ რომ ეს ორქულიანი იქნებოდა, რომ ჩავარდნელიყო და არა სამიანი. ისევ 4-დან 4 სამიანი აქვს ბერიშვილს ჩაგდებული აქ. ის ჯარიმდება კი არჩიბეკის წინააღმდეგ, პრინციპში სწორი ჯარიმა, რადგან ბურთი არ ჩავარდა, წინააღმდეგ შემთხვევაში არჩიბეკი აუცილებლად ჩააგდებდა ამ ბურთს და გამოვიდა და ენდვანი, თუმცა გაუმართლა ბერიშვილს და ეს ბურთი არ ჩავარდა. 32-30 აქ ოლიმპი იღებს წუჩესვენებას. აი ახლა ფაქტიურად ჩვენი რეჟისორი გვაჩვენებს თლიან შემადგენლობას. აქ არის დელეგაციის ყველა წევრი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, არა გიორგი? წვრთნელები თქვით, აქ ია კაზანჯიანი, თემურ აბულაძე, ჯაკობოვი, გუნდის ექიმი, გუნდის მასაჟისტი. ხედავთ ახლა თავარდკილაძეს მარჯვენა ფრთაზე, რომელიც არ ვიცი ემზადება თუ არა შემოსასვლელად, ყოველ შემთხვევაში აი გულისაბედაშვილი, მიკალაძე, ტომარაძე, სადარიგოს კამი, ძირითადი, რომელმაც უნდა დაისვენოს ახლა, იმიტომ რომ ძალიან ტემპიანი თამაში იყო და რა თქმა უნდა ყველა წუთს შესვენება არ მარტო ტაქტიკური ნახაზის შესაძლებლად იღება მწვრთნელის მიერ, არამედ გუნდის კალათბურთელთა მოთამაშე ხუთეულის კალათბურთელთა დასასვენებლადაც. თუმცა აქვე ისიც თქვათ, რომ მეორე გუნდიც ისვენებს. შენ აიღებ წუთშესვენებას ამისთვის, მეორე გუნდი წუთშესვენების აუღებლად ისვენებს. აი აქ ხედავთ ჩვენს ფერადკანიან საკმაოდ მოძრავ კალათბურთელებს, განსაკუთრებით რაიმონდი, ვონი, რაც შეეხება არჩიბეკს, ცოტა მუქი ფერისაა მას ფერადკანიანი არ ეთქმის, რომელიც ემზადება ახლა საჯარიმო სატყორცნელად. ლამაზად არა მოხატული არჩიბეკი. ახლა რეჟისორმა თითქმის ყველა კუთხე კუნჭული დაგვეთვალიერებინა. თავარი ახლა ამის შემდეგ როგორ გძნობს თავს არჩიბეკი, შესანიშნავად ისე რომ ესეთი მაგნიტური ზეგავლენა არ მომხდარა არჩიბეკზე, უბრალოდ მოხდა, მაგრამ ამან გავლენა არ იქონია. 31-32 და კიდევ ერთი შანსი, რომ დღევანდელი შეხვედრის
ანგარიში გათანაბრდეს. 32-22. 4 წუთი და 33 წამი ტაიმის დამთავრებამდე. ძალიან კარგად თამაშობს კირკ არჩიბეკი. რამდენიმე სროლა გაუფუჭდა მართალია საშუალოდან, თუმცა დღეს აშკარად შეუსვალა მას ფუნქცია გიორგიოს კესელიდისმა და რაც ჯერჯერობით ეს ტაქტიკური სრულება აშკარად ამართლებს. ბურთით არის ოლიმპის, ოკის, ტენსოკი, ესტონელი კალათბურთელი ბურთით. ძალიან ჭკვიანი, მოძრავი, კარგ პასებს აკეთებს მილოშევიჩი. საშუალო ეს არ არის მისი ძლიერი მხარე და ნახეთ როგორ გაუხარდა ეს ჩაგდებული ბურთი. მაინც და მაინც არ მისდის შეტევაში თამაში მილოშევიჩს და ეს საშუალოდან ჩაგდებული ბურთი იმედია დაეხმარება მას გახსნაში დეონტავონი ბურთით. შემდეგ შატპრუეტი, კუნასი, ისევ დეონტავონი, მერაბ ბოქოლიშვილი 8 წამი რჩება შეტევის დასრულებამდე. რეიმონდმა მიიღო გაუშვა საშუალო ჩააგდო. ძალიან კარგად ისვის ბენჯამინ რეიმონდი. ბევრ გულშემატკივარ შეიძლება უკვირდა რეიმონდის ჟესს აკადემიაში ჩამოყვანა, რადგან იგი პირველ ეტაპზე ვერ ტოვებდა აშკარად კარგ საბეჭდილებას, თუმცა აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებულ ფინალურ სერიაში გაიხსნა და ძალიან კარგად თამაშობს დღეს განსაკუთრებით. აქ მილოშევიჩი ისევ სამწამიანთან. ნახოთ, სამაგი დაცვა იყო ლამის მის წინააღმდეგ, ბერიშვილი დაიძრა ჯარიმა. ძალიან ცოტა დრო რჩებოდა, იქ 3 წამი და რეიმონდი დაჯარიმდა მიშა ბერიშვილის წინააღმდეგ. 12 ქულაა ისევ ბერიშვილის ანგარიშზე, იგი საუკეთესოა ორივე გუნდის შემადგენლობაში. და აქვს შანსი რომ გაზარდოს თავისი ქულათა მარაგი. არა და მას შეეძლო ახლა სამქულიანი ესრულა. თან წამებიც არა ყოფნიდა და სხვა დროს ალბათ ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებდა. მაგრამ მაინც მოახდინა გავლენა რომ ბოლო ორი ხორცნა არასდროს აღმოჩნდა, ერთი ორქულიანი იყო და ერთი სამიანი და თავი შეიკავა და მე მგონი გაამართლა კიდეც. ორიდან ორივე ჩააგდო. ორი ქულა მაინც შემატა თავის ნადავლს და ახლა 14 ქულით უფრო დაწინაურდა. 11 ქულა აქვს არჩიბეკს, 14 ქულა ბერიშვილს და ამასთან ერთი ჯარიმით დაამძიმა გუნდი, რომლის გუნდური უკვე რამდენია? 6 ორივე ლიმიტი ამოწურვა ისე რომ დარჩენის 3 წუთსა და 18 წამში პირველი ტაიმის დარჩენილი დრო მაკვეთელობაში. ყველა სასტვენი რომელიც ჯარიმას აღნიშნავს 2 ხორცით აღიკვეთება. ეხლა ზედმეტი მოუვიდა. მაგრამ რა ხდება? ყველას ეგონა რომ ორმაგი ტარება შეიძლება დაფიქსირებული იყო, მაგრამ ფაჩულია რომ მაჩალაძე რომელიც იქვე ახლოს იმყოფებოდა ხელს ასწევს და გვანიშნებს რომ ყველაფერი რიგზია. ესე იგი ასეა რა, არ დასტვინა არ ყოფილა თამაშის წესის დარღვევა. ჩვენ ფაჩულია ვახსენეთ წამომცდა და რახან წამომცდა ისაც ვთქვათ რომ ზაზა ფაჩულია თითქმის ყველა თამაშს ადენებს თვალყურს დიდი სიამოვნებით. რა თქმა უნდა ჩვენ ყველა შეწუხებული ვართ რომ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ნაკრების კაპიტანი და ერთ-ერთი უძლიერესი ცენტრალური თავდამსხმელი არა მარტო ნაკრებში შესანიშნავი პასი. შინებული პასი. დიახ, მონის ორი ქულა, მაგრამ მე მგონი რეიმონდი უფრო იმსახურებს ახლა ამ აპლოდისმენტებს და ჩვენ ფაჩულიაზე საუბარი გავაგრძელოთ, რომ იგი ტრავმირებულია, სამწუხაროდ იგი ვერ გამოადგება საქართველოს ეროვნულ ნაკრებს, ვერ დაეხმარება, მაგრამ იგი დაეხმარება მორალურად, ფსიქოლოგიურად. და ალბათ არათუ თამაშებზე მე მგონი ვარჯიშებსაც დაესწრება და ყველანაირად შთაბერავს თავის სულს. ისე რომ ჩვენ ზაზა ფაჩულიას, ჩვენს ლეგენდას, ჩვენს გმირს უსურვოთ წარმატება, არა მარტო საკალათბურთო, არამედ პირად ცხოვრებაში, ოჯახშიც. სადაც მომავალი ფაჩულიები იზრდებიან. შესანიშნავი მოძრაობა, ყველაფერი კარგად გაკეთა, ინდივიდუალურად. იგუნდური ინტერესები მცირე ხანს მეორე პლანზე გადავიდა, მაგრამ არ გაამართლა. აქვე სამქულიანი, აი აქეთ არ გაამართლა და სტენსოკის 3 ქულა, 38-39 კლუბ და 1 ქულით დაწინაურდა ოლიმპი. კუნასი ბურთით, შემდეგ რეიმონდი ქულაში წავიდა თამაში. აქ ძალიან კარგი პასი კეთდებოდა პროეტის მისამართით, მაგრამ ასევე კარგი დაცვა და ორი ერთზე არიან. აქ ფასაციას უნდა გაეკეთებინა პასი და შეტევაში ჯარიმა. დაისაჯა იმ ყველაფრისთვის ლევან ფასაცია, რეიმონდმა ძალიან კარგად დააყენა იქ. დადგა ორივე ფეხი დააფიქსირა, მოასწრო ამ ყველაფრის გაკეთება, ლევან ფასაცია მიეჯახა მას და აბსოლუტურად არასწორად ითამაშა. აქ უნდა გაეკეთებინა გადაცემა. პარტნიორის მიმართულებით 2-1-ზე მიდიოდნენ ოლიმპის კალათბურთელები, აქ რეიმონდმა ყველაფერი შესანიშნავად გააკეთა. 38-39 ანგარიში ერთ ქულას იგებს ოლიმპი, წუთი და 10 წამი რჩება პირველი ტაიმის დასრულებამდე. სხვათა შორის
გიორგი, ეხლა ალბათ ტელემაყურებლებმა მოისმინეს, რომ ხვალ გაიმართება კიდევ ერთი მატჩი და შეიძლება ეხლა ანგარიში დღეს უნდა გახდეს 2-1. ვის სასარგებლოდეს არ ვიცი, მაგრამ ხვალ კიდევ ერთი შეხვედრა. თუ ის გუნდი ვინც დღეს მოიგებს, ხვალ წააგებს 2-2 გახდება. და მე კიდევ ერთი შეხვედრა ისე რომ მომამზადოთ ტელემაყურებელი. მე ფაცაციაზე საუბარი დავიწყე, რომ ფაცაცია ალბათ თავის თავს უწყრება ეხლა. სხვადასხვა არაერთი შინებული გადაცემა გვაქვს, შედეგიანი გადაცემა ნანახი ფაცაციას შესრულებით. აი ეხლაც რა თქმა უნდა გადაეწოდებინა მარჯვნივ, მაგრამ რატომღაც არ ვიცი რა მიმოქმედა, მან ეს დაახანა, თვითონ მოისურვა, ჩაგდება და ბოლოს დაისაჯა კიდეც. მართალია ბერიშვილს უხსნის რომ იქ ჯარიმა არ იყო, მაგრამ მე მგონი გულის სიღრმეში იცის რომ საჯები მართალმდე არიან. 38-39 საცა დაიწყება ტაიმის უკანასკნელი წუთი. მრავალი საინტერესო დუელია. რადგან თავიდან ბოლომდე 1-1-ზე მეურვეობა ორივე გუნდის კალათბურთელთა მხრივ მცირეოდენი გამონაკლისით. სოკი ფაცაცია ძალიან კარგად დაატრიალეს ბურთი და ბოლოს პერსონალური შენიშვნა. ეს არც იყო გასაკვირია რა. ყველაზე დაბალი კალათბურთელი დარჩა, გაცვალეს ბლოკების მიხედვით და დეონტა ვონი დარჩა აი ამ მართლაც შესაშური ატლეტური აგებულების კალათბურთელთან. მე ძალიან მომწონს მილოშევიჩი. მომწონს მისი თამაშიც, მართალია ყოველთვის არ არის გამორჩეული ქულებით, მაგრამ მისი თითოეული მოძრაობა ტოვებს შთაბეჭდილებას, რომ ის პროფესიონალია, ნამდვილი პროფესიონალი. თან სიმპათიურიცაა და როგორც ვიცი, მეგობრობაშიც, სამხარაგობაშიც გამორჩეული. 33 წამი პირველი ტაიმის დასრულებამდე კირკ არჩიბეკი მილოშევიჩის უშუალო კონკურენტი, შემდეგ ბოქოლიშვილი, კარგი გადაცემა კირკ არჩიბეკზე. მილოშევიჩი, აი ეს დუელი ვნახოთ, ეს სროლა მოახერხა არჩიბეკმა, მაგრამ არ გაუმართლა, ბურთი არ ჩავარდა, სტენსოკის სწრაფი შეტევა, რატომღაც არ გაყავთ, რომ ისევ სწრაფ შეტევაზე გააკეთა ოლიბმა აქცენტი არა და შემდეგ შეეძლო თუ ბოლომდე გაიყვანდნენ დროს და ბოლო წამზე ესრონენ, აკადემიას აღარ დარჩებოდა არც ერთი წამი შესატევად, თუმცა ისევ სწრაფად შეუტია და ისევ დარენმური იყო სხვათა შორის ეს კალათბურთელი. ამჯერად პირდაპირ ვეღარ ჩააგდო ბურთი და საჯარიმო ხაზზე დადგება შეასრულებს ორ საჯარიმო სროლას. ნებისმიერ შემთხვევაში ჩააგდებს, ვერ ჩააგდებს, მეორე ტაიმისთვის რჩება უდიდესი ინტრიგა და ამ თამაშის მოგებას რამ ხელამნიშნულობა აქვს, ხა ამაზე საუბარი არ ზღირს უბრალოდ, ეს ერთგვარი матч პოინტი ექნება ამ თამაშის მომგებგუც და შემდეგ უკვე ხვალ ფსიქოლოგიურადაც დიდი უპირატესობა მიენიჭება იმ გუნდს, რომელიც გავა ანგარიშში 2-1 აქ. წუთშესვენება იღებს თუ არ ვცდები აკადემია. ორი წუთშესვენება აქვს აღებული აკადემიას და 1 ოლიმპს. ახლა როგორ წარიმართება ეს დარჩენილი 16-11 წამი არავინ არ იცის, რომ რეზერვში დაიტოვა ოლიმპმა ეს წუთშესვენება. გამოადგება თუ არა, ამას ჩვენ ვნახავთ. ანგარიში 38-41-ია. თამაში შევთანხმდით ალბათ გიორგი მე და შენ და ალბათ ტელემაყურებელიც გვეთანხმება, რომ ძალიან საინტერესოდ, მართალია ყველა თამაში საინტერესოა, 20 გოლიანი სხვაობაც რომ იყოს ხოლმე ზოგჯერ, მაგრამ ეს შეხვედრა გამოირჩევა და არადა დაიწყო საერთოდ ჩინებულად, როცა ზედიზედ 2 წუთის 2 წუთნახევრის განმავლობაში ყველა შეტევა შედეგიანად დასრულდა. გვახსოვს არა ეს მომენტი და მე ერთ-ერთი პირველი იყო ბოქოლიშვილი, თუმცა ჩვენ მაინც მას შედეგიან შეტევა ჩაუთვალეთ მისი ეს თამამის შესვლა მეტოქის საჯარიმოზე, რადგან 2 საჯარიმო ზუსტად ესროლა. ისე რომ ეს თამაში საინტერესოდ დაძაბულად შორიდან ძალიან ბევრი ზუსტი სამქულიანი ვიხილეთ. განსაკუთრებით ბერიშვილის მხრივ, რომელსაც ჰქონდა 4 ჩაგდებული სამქულიანი. ეხლა მის ანგარიზე 14 ქულა, 4 სამქულიანი და 1 ორქულიანი, 2 საჯარიმო. და სამქულიანებით სხვებად დაგვამახსოვრეს თავი, მაგრამ იმდენით ვერა როგორც წინა თამაშებში. რაც შეეხება თანმორჩილ კალათბურთელებს, ეს უკვე მეორედ ხდება, რომ დარჩენილი იყო 20 წამზე ნაკლები და გუნდმა შეუტია. ეს მეორედ ხდება. და დაისაჯა გახსოვს ხომ პირველი პერიოდის ბოლო წამებზე, როცა შეიძლებოდა ბურთის შეტევის შეჩერება და ბოლო წამზე ხორცნა
არა შევიდა ჩააგდო და მე ახაც ჩაუგდეს თუ არსები არჩიბეკმა ჩააგდო ის ბოლო წამზე. ვნახოთ ახლა ის გამეორდება თუ არა. პირველი საჯარიმო ზუსტია. მე ხორცნაზე ვსაუბრობ და მეორე არა ზუსტი დარჩენილია 13-12 წამი. მაინც და მაინც არ ჩქარობენ ისეთი შთაბეჭდილება იქნება რომ უკვე იციან ვინ უნდა დაასრულოს. აი ვინ უნდა დაასრულოს. ლომო ორი შემონახული ყავდა ეთყობა ბოლო წამისთვის არც საერთოდ არ გამოუშვია ბოლო წამზე გამოუშვა და გამოუშვა და რა გამოუშვა. ისე რომ 41-42 ინტრიგა შენარჩუნებულია და მე მგონი მაყურებელთა რაოდენობაც ტელემაყურებლები მყავს მხედველობაში თორე სპორტ სასახლეში მოსული მაყურებელი არც ეხლა დატოვებს. მე მგონი ტრიბუნას მიუხედავად იმისა რომ 12-5-13 წუთი შეისვენებენ ჩვენი კალათბურთელები. ჩვენ შევისვენოთ მასთან ერთად და მე განვაგრძოთ პირდაპირ რეპორტაჟი აფხაზეთის ტელევიზიის არხზე.